დღის კოდი გიბრუნდებათ კვლავ პირდაპირ ეთერში და ჩვენი ბოლო ბლოკის სტუმარი გახლავთ მუსიკოსი ნიკა ნიკვაშვილი, რომელიც მოვიდა ძალიან საინტერესო იდეით, რომელიც მომავალ წელს, ასე ვთქვათ, შეისხავს ხორცს. არა, წელს უკვე შეისხა, მაგრამ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტად განვითარდება. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, ძალიან მიხარია. მადლობა პირიქით, შენ მიხარია რომ პირველად ხარ დღის კოდში და იმედი მაქვს კიდევ უკვე სტუმრები და მოხვალ აუცილებლად. ნიკა, პირველ რიგში ჩვენ ალბათ ვიცი რომ დღეს საუბრობთ ფესტივალების გარშემო. ხო. ოღონდ უკვე მიმდინარე ფესტივალების გარშემო და ძალიან მიხარია რომ საქართველოში მიუხედავად ესეთი რთული ვითარებისა, მაინც ასე თუ ისე იქ კონკურსი ტარდება, ფესტივალი ტარდება. სხვადასხვა მიმართულებით თან. მაგრამ ყოველთვის აკლდა ქართულ მუსიკალურ სამყაროს ფესტივალები კონკრეტულად კომპოზიტორებისთვის უფრო კი. მოგვიყევი ახლა ფესტივალის ამის მოყოლას, ანუ რა არის, იცი, მაინც უფრო გათამამებულები და განებივრებულები არიან ჩემი აზრით, ჩემს სრულებლები, ვთქვათ, ვოკალური სფერო, ასევე ჩვენ უნდა აღვნიშნოთ საფორტეპიანო სკოლა, იმიტომ რომ არის კონკურსები და აქვს შესაძლებლობა ახალგაზრდებს, რომ ვთქვათ, მიიღონ მონაწილეობა და ეს მათთვის იყოს ერთგვარი სტიმული. რაც შეეხება კომპოზიტორებს, ცოტა რთული მომენტია, თუმცა კულტურის სამინისტროს მე ვიცი, რომ ქონდა წლების განმავლობაში სხვადასხვა კონკურსები კომპოზიტორებისთვის, მაგრამ აი ესეთი ყოველწლიური სახე, როგორც ვთქვათ, აი ამიერიდან ექნება, ასეთი არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი, ანუ ამ ფორმატის და ეს მახარებს, რომ ყოველწლიური იქნება და კომპოზიტორებს ექნებათ საშუალება იმის, რომ წლიდან წლამდე იმუშაონ და ვთქვათ, მოამზადონ ახალი პროგრამა. თან ერთ-ერთი მთავარი მომენტი, რაც ამ ყველაფერში არის, ის არის, რომ გამარჯვებული კომპოზიტორი ერთი წლის თავზე გააკეთებს საავტორო კონცერტს, ანუ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ მან ჩაატაროს საავტორო კონცერტი და რაც თავარია იმუშავებს მუსიკოსებთან, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის კომპოზიტორისთვის, რომ მისი მუსიკა უნდა შესრულდეს და შესრულების პროცესში, როდესაც თქვათ, შეიძლება რაც შტრიხები მიუთითო ნაწარმოებში, დაწერო პიანო და ხვდები, რომ მე შესრულების დროს იკვეთება სხვა შტრიხები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ერთგვარი შემოქმედებითი ლაბორატორია კომპოზიტორების, სადაც აი თვითონ აი მათი ნაწარმოების მოსმენის საშუალება ექნება და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. წელს ცოტა უფრო დაჩქარებულ რეჟიმში, როგორც ალბათ ყველა სხვა ფესტივალი, იმიტომ რომ ძალიან რთული მდგომარეობა არის ზოგადად და ეს პანდემიური სიტუაცია ძალიან ხელს უშლის ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც ვფიქრობდი, რომ წელს უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ჯობია რომ დაიწყო. კი, წელს იყო პრეზენტაცია, ჯერ იყო კონსერვატორიაში 2 დღე მოსმენა, სხვადასხვა ერთი დღე მქონდა დანიშნული, მაგრამ ძალიან უცნაური და გასახარი არის ის, რომ აღმოჩნდა ძალიან ბევრი კომპოზიტორი ახალგაზრდა და ძალიან ნიჭიერი, რაც თავარი არის. კი, არის 35 წლამდე, 12 წლამდე. და მხოლოდ ქართველებს მონაწილეობენ თუ მთელი მსოფლიოდან ყველა შეუძლია. დასაკვირველია, მომავალი წლიდან უკვე უფრო ჩაერთვებიან წელს, დრო იყო ძალიან ცოტა და ძალიან რთული იყო ის, რომ აი მოგვეხდინა ესეთი ორგანიზება, როგორიც უნდა იყოს წესით. უფრო დაჩქარებულ რეჟიმშია, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ჯობია რომ დაიწყო, ეს იყო ერთგვარი მომზადება შემდეგი წლისთვის, რომელიც გაცილებით უფრო მასშტაბური იქნება, იმიტომ რომ მომავალი წლისთვის მე ველოდები უკვე შეთანხმებული ვარ, თქვა რამდენიმე ფრანგ კომპოზიტორს, არა მარტო ფრანგს, იქ არიან გერმანიიდან, ავსტრიიდან, რომლებიც ჩამოვლენ და ერთი კვირის განმავლობაში იმუშავებენ ჩვენს კომპოზიტორებთან. ეს იქნება მასტერკლასები, იქნება ერთი კვირის განმავლობაში სიღნაღში ყოველწლიურად იქნება ეს ერთი კვირა და საღამოთი იქნება კონცერტები, ანუ იქნება როგორც ახალგაზრდა კომპოზიტორების კონცერტები, ასევე თეატრში. სიღნაღის არა. ეს მოდი სიურპრიზად დავტოვოთ, იმიტომ რომ მე არ გავამხელ ყველაფერს, ცოტა უფრო სხვა მასშტაბით იგეგმება ეს ყველაფერი და თან გამახარა იმან, რომ 2 დღე დაგვრჭირდა მოსმენა. მინდა მადლობა უთხრა ნანა შარიქაძეს, ჩვენს რექტორს კონსერვატორიის, რომელიც წუთში აიტაცა, როდესაც მე მოუყევი ამ ყველაფრის შესახებ, მან თავიდანვე აიტაცა ეს იდეა და ძალიან გაახარა და ძალიან დიდი გვერდში დგომა არის და რა თქმა უნდა, ეს არის ყველაფერი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით, რომელიც უდგას ამ პროექტს ნიკა, უფრო გარკვევით რომ მოგვიყვე, ესე იგი, ეს პროექტი ითვალისწინებს როგორც კონკურს, ისევე ფესტივალს. და ეს პარალელურ რეჟიმში მოხდება, ხო, როგორც ხვდები? კი, პარალელურ რეჟიმში იქნება, იმიტომ რომ არის ესეთი მოცემულობა, ვთქვათ, შეგვიძლია ჩვენ შუა დღის განმავლობაში დაუთმოთ კომპოზიტორებს, მათ კონცერტებს, შემდეგ საღამოთი უკვე
სხვადასხვა შემსრულებლები, მე უკვე მაქვს რამოდენიმე ერთ მომღერალთან, ერთ პიანისტთან, რომელიც ჩამოვლენ, თქვათ, მომავალი წლისთვის და ეს იქნება ყველასთვის, ეს იქნება ყველა ადამიანისთვის, უბრალოდ კიდე გექნება საშუალება, რომ დაესწრო, როგორ იბადება ახალი მუსიკა და ეს ძალიან საინტერესოა. მე ვფიქრობ თვითონ მსმენელისთვისაც, მაგრამ იქ იქნება რამოდენიმე კონცერტი. ძალიან მნიშვნელოვანი. რასაკვირველია და დღის განმავლობაში იქნება რამოდენიმე კონცერტი, არა ერთი, არამედ რამოდენიმე კონცერტი იქნება და ერთი კვირის განმავლობაში იქნება უწყვეტი საკონცერტო პროგრამა. ნიკა, როგორ ფიქრობ, აი ვთქვათ, კონკურსის შემთხვევაში ჟიურის წევრები მხოლოდ საქართველოდან იქნებიან თუ ასევე წელს უკვე არიან. ერთი არის მაგალითად საფრანგეთიდან, რომელიც ონლაინ რეჟიმში მუშაობს და დანარჩენები აქ არიან, მაგრამ მომავალი წლისთვის პრაქტიკულად ისე მიდის უკვე მოლაპარაკება, რომ დაახლოებით 70% იქნება საზღვარგარეთიდან და 30% ჩვენები და ეს უფრო კომფორტულიც იქნება, ვფიქრობ, იმიტომ რომ თბილისი მაინც პატარა, საქართველო პატარა არის და ძალიან რთული არის, რომ რაღაცას ითვალისწინებ ვინმე ახლობელი არ იყოს და ასე შემდეგ. ანუ მე თუმცა ჩვენი ჟიური ძალიან მკაცრი და ძალიან მომთხოვნი და ძალიან მაღალი პროფესიონალი არის წელსაც, ძალიან ობიექტური და ეს ძალიან გასახარია და ვიცი რაც მთავარია, მე ძალიან მინდა რომ რეგიონიდან წელს იყო სხვათა შორის უკვე რეგიონიდან მონაწილენი, მაგრამ მომავალი წლისთვის უფრო მეტად მინდა რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ნიჭს არ აქვს გეოგრაფია არ იცის, შეიძლება ისეთი ძალიან ნიჭიერი ადამიანი იყოს, ცხოვრობდეს თბილისიდან მოშორებით, მაგრამ მას კონდეს ნიჭი შექმნის მუსიკის შექმნის და თვითონ ბიძინა კვერნაძის სახელს ატარებს ეს ფესტივალი და ესეც არის ძალიან სიმბოლური, იმიტომ რომ თვითონ ბატონი ბიძინა დაიბადა სიხნაღში და იქ იყო პატარა იყო, აი ბავშვი იყო, როდესაც თბილისიდან იყვნენ ჩასულები პროფესიონალები, რომლებიც ეძებდნენ ახალგაზრდა ტალანტებს და ასე აღმოაჩინეს ბიძინა კვერნაძე სიღნაღში, მერე ჩამოვიდა თბილისში და შემდეგ სიღნაღს კი არა საქართველოსაც გაცდა უკვე მისი სახელი. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ეს იყოს мотиваცია ახალგაზრდებისთვის, რომ შეიძლება ისინი ცხოვრობდნენ თბილისიდან მოშორებით, სადღაც შორს, მაგრამ კონდეთ მათ სურვილი და ეს ისტორია მათ მოეხმაროთ იმის мотиваციაში, რომ ისინიც წამოვიდნენ, მიიღონ მონაწილეობა და ჩვენ მაქსიმალურად შევუწყობთ. აი წელს რამდენად უნდა ველოდოთ აღმოჩენებს ფესტივალზე? იცით, ჩემთვის აღმოჩენა იყო ნამდვილად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მე ეს ბოლო პერიოდი საქართველოში არ ცხოვრობ და ასე თუ ისე კარგად არ ვიცნობ აქაურ სიტუაციას, რაც შეეხება, აი ვთქვათ, კომპოზიტორებს განსაკუთრებით, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემ მდგომარეობაში არის, ვინც აქ ცხოვრობს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არ ჩანან ტელევიზიით და ჩემთვის იყო აღმოჩენა მაგალითად წელს რამოდენიმე მონაწილე, რომელიც ვფიქრობ, რომ უკვე ძალიან მაღალი დონე აქვს და თავისუფლად შეიძლება, რომ განაგრძონ მათ საზღვარგარეთ თავისი კარიერა. როგორც ყოველთვის ჩვენ ვსვავთ აქ კითხვას განათლებასთან დაკავშირებით და შე როგორც ყოფილი კონსერვატორიელი, მაინტერესებს ხედავ თუ არა რაიმე ცვლილებას, რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ და იმედი მაქვს არა პირიქით. და თვლი თუ არა რომ კონკრეტულად ამ მიმართულებით არის რაიმე შესაძლებელი და ვთქვათ შენ თუ გაქვს სურვილი იმისა, რომ არ ვიცი, მომავალში შენ თვითონ გახდე მაგალითად კონსერვატორიაში ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც მაგალითად ასწავლის ახალგაზრდებს, ან ამე მსგავსი თუ გაქვს იდეაში? იცით, გეტყვი, რა არის იცი განათლება, რა თქმა უნდა დრო მიდის და მე ვგრძნობ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია არის ახალგაზრდებში, სტუდენტებში, თქვათ, რაც ჩვენ დროს იყო, უფრო იმაზე ბევრად მეტი. თუმცა არის რაღაც საკითხები, რომელიც შეიძლება რომ კიდევ უფრო მეტად დაიხვეწოს, ეს არის რამოდენიმე იმაში, რომ ბიძინა კვერნაძის მოწაფეობა. კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი იყო, იმიტომ რომ გარდა პროფესიული აქ ადამიანური თვალსაზრისით მე ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა და ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი მასთან ყოფნის პერიოდი, მასთან სწავლის და ურთიერთობის, მაგრამ რაც შეეხება კითხვას, რასაკვირველია, სასურველია, მე სწორედ ამიტომ მინდა, რომ მომავალი წლიდან უფრო მეტი უცხოელები ჩამოვიყვანო, რატო? რომ მეტი იმუშაოთ. იქ ცოტა განსხვავებული არის, თქვათ, რაღაცა სწავლის სწავლება, ცოტა განსხვავდება რაღაცები და ის რაც განსხვავდება, მე ვფიქრობ, რომ ეს მათთვის იქნება გაზიარება რომ მოხდეს, ხო, ამ რაღაცებიც. რაც შეეხება მე უბრალოდ
პარიზშიც მქონდა ეს შემოთავაზება, რომ იქ დარჩენილიყავი და გაორკესტრებაში ამეყვანა კლასები, მაგრამ კონსერვატორიაში, მაგრამ მე თავი შევიკავე, იმიტომ რომ ჯერჯერობით სხვა გეგმები მაქვს და პედაგოგიკას ძალიან დიდი დრო ჭირდება და აქედან გამომდინარე პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ასწავლი უფრო მეტად უნდა მოემზადო, ვიდრე როდესაც სწავლობ და რაც შეეხება აი მასტერ კლასების რეჟიმში მე აუცილებლად ვაპირებ, რომ დავიწყო მუშაობა ესე პერიოდულობით, მაგრამ აი დიდხნიან კონტრაქტს ფიზიკურად ვერ შევძლებ, იმიტომ რომ იანვრიდან მე მიწევს გამგზავრება და ბევრი ისეთი მომენტი არის, რომ არ შემიძლია რომ სულ ერთ ადგილზე ვიყო და ეს არის რთული. ნიკა, როგორც ვახსენეთ, შენ ბატონი ბიძინა კვერნაძის სტუდენტი იყავი და ძალიან ხშირად მახსოვს ხოლმე საინტერესო ტყვეები მასთან ურთიერთობას, პროფესიულ ურთიერთობას გულისხმობ და თუ შეგიძლია რომ აი გაიხსენო ის მთავარი რაზეც იდგა თქვენი ურთიერთობა კიდევ ვიმეორებ პროფესიული, აი სტუდენტსა და მასწავლებელს შორის, აი რა იყო ის მთავარი, რაც ბატონ ბიძინას ჰქონდა? იცი რა არის, რაც ყველაზე მთავარი არის, მე ვფიქრობ, რომ მიდგომები ჰქონდა სწორი და ძალიან უყვარდა მას აი შენი მუსიკა, ხო ახლა მე ვინ ვიყავი, ან რას ვწერდი რაღაც გაურკვეველ რაღაცებს, ხო ახლა მე რო ვფიქრობ, მაგრამ იცი ისე გულშემატკივრობდა იმას, რასაც აკეთებდი და საერთოდ მას ახასიათებდა ის, რომ უყვარდა მისი კოლეგის მუსიკა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ ხდება ესე ხშირად კომპოზიტორებს შორის, ან თუნდაც ჩვენს სფეროში, რომ თქვა ძალიან დიდი გულშემატკივარი იყო შენ სხვისი მუსიკის. ბატონ ბიძინას ეს ახასიათებდა. კიდე იმდენად მნიშვნელოვან რაღაცას გეტყოდა, თითქოს არ იყო ისეთი მომთხოვდი, მე ვერ ვიტყვი, რომ აი ბიზნეს შეეძლო ითქვა, რომ ახლა დაჯექი შენ უნდა იმეც ადინ 24 საათი და რაღაც, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვან რაღაც დეტალებს გეტყოდა, მეუბნებოდა, რომ უნდა ბევრი წაშალო, ნუ გენიანებაო შენი მუსიკაო და ეს დღემდე მომყვება, იმიტომ რომ რაღაცას რო წერ გგონია, რომ ძალიან კაი გამოგდის და ხარ ძალიან აღფრთოვანებული, ეს მომენტი ყველას აქვს, მაგრამ მე ხვდები, რომ არ არის ესე და შენ უნდა ისწავლო ის, რომ შეელიო იმ შენ ნამუშევრს და გაუშვა და ის წაშლის და ახლის და ეს არის ხო დახვეწის და უამრავი რაც გემოვნებას ეხება, იმიტომ რომ ის საოცრად დახვეწილი იყო იმის მუსიკაში, პრაქტიკულად აი ვერაფერს ვერ გადააკეთებ, იმდენად სრულყოფილი არის და აი აქედან გამომდინარე ბევრი მნიშვნელოვანი რაღაც იყო, რომელიც იქცა ჩემთვის საერთოდ აი მამოძრავებლად და აი აზროვნების ზოგად აზროვნებაში ჩამოსაყალიბება. ძალიან ბევრი ნაწარმოებია დღეს ბატონი ბიძინა კვერნაძის, რომელიც სამწუხაროდ არ სრულდება. კი, განსაკუთრებით კლასიკა და მე სხვათა შორის მაქვს გეგმაში, რომ აი მომავალი წლიდან ფესტივალის განმავლობაში აუცილებლად შესრულდეს. საინტერესო რა არის ამის მიზეზი? მე მგონია, რომ თვითონ ბატონი ბიძინას თავდაბლობა იყო პირველ რიგში მას არ ქონდა, ის ძალიან თავდაბალი ადამიანი იყო და არასდროს არ მიაჩნდა, რომ თქვათ მისი მუსიკა რაღაც ძალიან განსაკუთრებულ მეტად მორიდებული იყო ძალიან და ალბათ ეს ხასიათი განსაზღვრავს, იმიტომ რომ კომპოზიტორები, რომლებიც არიან უფრო ესეთი მაგარ ხასიათიანები და თავის შემოქმედებასაც წინწევენ, ბევრად უფრო წარმატებას აღწევენ. მას ეს არ ქონდა, მას ქონდა ძალიან დიდი ტალანტი, მაგრამ ძალიან დიდი მორიდება. და ვფიქრობ, რომ კლასიკური მხარე ბიძინა კვერნაძის ცოტა ისეთი არის, აი თაროზე არის, თუმცა ცეკვა ფანტაზია და ბევრი ნაწარმოები მსოფლიოში ძალიან ბევრგან აჟღერდა და რასაკვირველია დიდი წარმატებაც ჰქონდა. და მე მინდა ძალიან შემდეგი წლიდან, რომ ცოტა უფრო მეტი ყურადღება მიექცეს აი სწორედ ამ მხარეს და რადგანაც მისი სახელობის იქნება ფესტივალი, ხომ არ შეიძლება რომ ვთქვათ ერთი დღე ან ერთი ტური, ასე ვთქვათ, ან რომელიმე საკონკურსო დღე იყოს მიძღვნილი მხოლოდ ბატონი ბიძინა კვერნაძის მუსიკისადმი? კი, აუცილებლად ესეც შესაძლებელი არის და ყოველთვის ამ ფესტივალის განმავლობაში ერთი დღე მინიმუმი დაეთმობა მის მუსიკას და მისი მუსიკის შესრულებას. ეს რაღაც მე ვფიქრობ, რომ არის სიმბოლურიც და თან საჭიროც და არა მარტო გარდა ბიძინა კვერნაძის საერთოდ ბევრი ქართველი კომპოზიტორები ჩვენ გვყავს, არაჩვეულებრივი კომპოზიტორები და ეს ძალიან კარგი იქნება. თუმცა მსოფლიო კლასიკა ჩვეულებრივად შესრულდება და აი მაგალითად მე მაქვს ახლა მოლაპარაკება არაჩვეულებრივ მომღერალთან ბარიტონი არის მსოფლიოში ძალიან ერთ-ერთი წამყვანი, რომელიც თქვა აპირებს რომ ჩამოვიდეს შუბერტის ციკლი ჩამოვიდა. ანუ ასე შემდეგ. ანუ არ არის შეზღუდული ამ ფესტივალის ფარგლებში, როგორც თქვა
კლასიკა, ისე შეიძლება იყოს ჯაზიც შევიტანოთ, მაგრამ ეს დროთა განმავლობაში მაინც უფრო აკადემიურ მუსიკას ექნება, უფრო მეტი. ნიკა, ჩვენ არ გემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთით შევისვენებთ სარეკლამო ჭრაზე გავალთ და დღის კოდი დაგიბრუნდებათ ისევ სულ მალე. მადლობა. დღის კოდი კვლავ პირდაპირ ეთერშია, ჩვენი სტუმარი შეგახსენებთ, რომ გახლავთ მუსიკოსი ნიკა ნიკვაშვილი. ნიკა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ საუბრობთ იმ ახალ პროექტზე, რომელსაც შენ ხორცი შეასხი, რომელიც არის ბატონი ბიძინა კვერნაძის სახელობის ფესტივალი, რომელიც ითვალისწინებს უფრო მეტად კომპოზიტორებისათვის ხელშეწყობას. ეს იქნება კონკურსი, ფესტივალი. ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ ასევე საინტერესოა, რადგანაც კომპოზიტორებს ეხება უფრო მეტად, ხო? კონკურს ფესტივალი, რამდენად იქნება მათთვის შესაძლებელი, რომ სწორედ დიდი ორკესტრისთვის შექმნან მაგალითად ნაწარმოებები? კი, მომავალი წლის გრაფიკში ჯერ არის უფრო კამერული შემადგენლობები, მაგალითად გვექნება მოცემული, რომ რა შემადგენლობისთვის უნდა დაიწეროს ნაწარმოები და ასევე ქრონომეტრაჟი. საერთოდ რთული არის ხო ორკესტრის მობილიზება, იმიტომ რომ ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ესეც საკმაოდ საინტერესოა ჩემი აზრით კამერული მიმართულებით. და აუცილებლად შესრულდება. დროთა განმავლობაში იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კიდევ უფრო კარგად და წინ წავა და შესაძლებელი იქნება უკვე საორკესტრო ნაწარმოების შესრულებაც. ორკესტრის ფუფუნება, არსებობის ფუფუნება კომპოზიტორისთვის თითქმის ხანდახან ვითომეტეს ახალგაზრდა დამწყები კომპოზიტორებისთვის წარმოუდგენელიც არის. ამიტომ ეს შესაძლებლობა უკვე ძალიან ბევრია მათთვის. ასევე საინტერესოა, მე დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს პანდემიური სიტუაცია ასე თუ ისე გაუმჯობესებული იქნება, მაგრამ მაინც მე რაც ვიცი, ჩემი გამოცდილებიდან ყველა კონკურსი და ფესტივალი ხანდახან ონლაინ გადაიცემა ხოლმე, ან უბრალოდ პროფესიონალურად იწერება და შემდეგ ეს ჩანაწერი ინახება არქივში. ბედნიერება, სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ჩვენი ზუსტად ეს მინდოდა რომ და იცი რა არის ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც ტელევიზია ესეთი პროექტების გვერდში დგას, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან მადლიერია. საზოგადოებრივი მაუწყებელი ყოველთვის გვერდში უდგას მსგავს სამოწმებას. და სხვათა შორის ისინი აშუქებენ უკვე თქვათ აი ეს კონსერვატორია პირველი ეტაპი, შემდეგ სიღნაღში ვიყავით, სადაც მუნიციპალიტეტი დაგვხვდა გვიმასპინძლა, ჩვენ იქ უფრო დეტალურად განვიხილეთ მომავალი გეგმები და უფრო მეტად სიღრმისეულად გავეცანით იმას, თუ რაც უნდა გავაკეთოთ მომავალში. მე წარმოვიდგინე რამხელა ენთუზიაზმია მათთვისაც, რომ კი ძალიან, აი საერთო მონდომება არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს ძალიან დიდ იმედს მაძლევს და ძალიან მეც ენთუზიაზმით ვარ და ძალიან ეს მიმდინარეობის ეტაპებით საინტერესოა, აი როგორ გაქვთ ფესტივალის ჯერ ხო თქვა შემოდის განაცხადები. აი სამას რომ მიყვეთ როგორ ხდება. ხო, წელს იყო ასე, მომავალ წელს. ანუ შეიძლება აპლიკაცია კონკრეტულ იგზავნება ნაწარმოებები, თქვა წელს იყო 33 განაცხადი, იქიდან ყველა ვერ გადავიდა უკვე მეორე ტურში, სადაც უკვე ცოცხალი მოსმენა არის, სადაც თავისუფალი ჯერ შემოდის აპლიკაცია და შემდეგ უკვე ცოცხალი მოსმენაზე რაღაც ნაწილი ვისმენთ, ჟიური ისმენს და წყვეტს უკვე მეორე ტურში ვინ გადავიდეს. მეორე ტურში უფრო მეტი შესაძლებლობა არის, რომ კომპოზიტორები, ახალგაზრდები დაეკონტაქტონ ჟიურის, იმიტომ რომ ჟიურიში არიან პროფესიონალი მუსიკოსები, კომპოზიტორები, თეორეტიკოსები, რომელიც საინტერესო არის მათთან დიალოგი. აქ მხოლოდ ის არ არის კონკურსზე, რომ შეცვლია, არა, პირიქით, აი რას ფიქრობ, თვითონ შეუძლიათ მათ პრეზენტაცია მოახდინოს საკუთარი ნაწარმოების თუ რა აქვთ ჩაფიქრებული, რა იყო მათი. განხილვა კი რასაკვირველია, თავის საკმაოდ თავი და რა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მგონია, რომ ეს არის ღია. ანუ კომპოზიტორები ისმენენ ერთმანეთის მუსიკას, იცნობენ ერთმანეთს უფრო მეტად ახლოს. ანუ მაქსიმალურად აძლევთ საშუალებას, რომ თავი წარმოაჩინოს. და იყოს თავისუფალი, არ იყოს ის დაკეტილი რაღაც კარები, რომელიც იქითაც არ ვიცით რა ხდება. ის ყველასთვის უნდა ახეთი იყოს. ვინდა ვთქვა, რომ განებივრებულია ფესტივალებით, წინადლის ფესტივალი, ელისეოს ფესტივალი, ახლა უკვე სიღნაღის ფესტივალი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარია რომ აი როგორც ჩვენი წინა სტუმარი ხო, ბატონი შიო, ასევე შენ ახლა უკვე და ძალიან მიხარია რომ აი რეგიონებში უფრო ღრმა ფესვებს. რეგიონებია ძალიან მნიშვნელობა აქვს შიოს ფესტივალს მაგალითად, რომელიც უფრო შორს არის, ხა კახეთი უფრო ახლოს არის და ადვილიც არის, თქვა, აი წასასვლელად მე უკან დასაბრუნებლად ის შორია.
მაგრამ თვითონ იმ რეგიონისთვისაც მნიშვნელოვანია ასეთი ფესტივალების არსებობა. ეს ადამიანები, ვინც იქ ცხოვრობენ, ის ახალგაზრდები, მათთვის ძალიან დიდი სტიმულია და შეიძლება საერთოდ არ ფიქრობდეს ადამიანი მუსიკაზე და ერთი მოსმენით შემდეგ მას გაუჩნდეს სურვილი, რომ ასე არის რაღაც მაღალ მთებში, აი შვეიცარიაში, გერმანიაში, ავსტრიაში ისეთი ფესტივალები არის, სადაც ყველა დავდივართ, ხო და არის ძალიან შორს, მაგრამ ძალიან კარგი არის. ამას თავარი როგორ ორგანიზებას გაუკეთებ და როგორ იქნება ეს ყველაფერი დალაგებული, უნდა იყოს კომფორტული, უნდა იყოს მისაღები და უნდა იყოს მაქსიმალური პირობები შექმნილი, როგორც მუსიკოსებისთვის, ისე დამსწრე საზოგადოებისთვის. ამას ძალიან დიდი მაქსიმალური პირობები გვაქვს დღის კოჩი, განსაკუთრებით მუსიკოსებისათვის, როგორც ხედავ, ესეთი არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი გვაქვს ბეხშტაინისგან, რომელზე დაკვრაც მე მგონი ყველასთვის უნდა იყოს ძალიან საინტერესო, ხო? ძალიან და ძალიან სასიამოვნო. რადგანაც შენ ასეთი უბადლო შემსრულებელი ხარ ბატონი ბიძინა კვერნაძის შემოქმედებისა, არ მინდა რომ ისე დაგემშვიდობოთ, რომ ერთი მუსიკალური ნომერი დღის კოჩს არ აჩვენო. შევეცდები პატარა მუსიკალური მომენტი. კი ბატონო, ჩვენ საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა. გადაინაცვლებს, რომელიც შეგვისრულებს, ნიკა, მოგვიყევი რას შეგვისრულებთ, შეიძლება? იცი მე ეს არის დათა თუთაშხია და ყველასთვის საყვარელი თემა. ხო. მანამდე კი ლიკა, რა ვიცი, დავემშვიდობოთ ჩვენს დავემშვიდობოთ. მე მგონი უკეთესად ვერ დავემშვიდობებით მუსიკალური ნომრით დავემშვიდობებით. დღეს საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოვიდა. მიმოვიხილეთ მიმდინარე ფესტივალები, ოპერასაც შევეხეთ, კამერულ მუსიკასაც შევეხეთ და საბოლოოდ რეგიონებსაც შევეხეთ და მოკლედ დიდად დატვირთული პერიოდი აქვს საქართველოს მუსიკალურ სამყაროს. ჩვენ გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისათვის, თქვენს წინაშეა ნიკა ნიკვაშვილი.